2019 წლის 20 ივნისი რუსეთის ფედერაციის საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატი, კომუნისტური პარტიის წევრი სერგეი გავრილოვი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძლიდან უძღვება მართლმადიდებლობის საპარლამენტო ასამბლეას. ამას მოჰყვება ოპოზიციონერი დეპუტატების პროტესტი, რომლებიც ღონისძიების ჩაშლას ცდილობენ. პროტესტის მთავარი არგუმენტი არასასურველი სტუმრის, სერგეი გავრილოვის დამოკიდებულება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ. ის აფხაზეთსა და ოსეთს დამოუკიდებელ სახელმწიფოებად განიხილავს. საქართველოს პარლამენტში დაგეგმილი ღონისძიება ვეღარ გაგრძელდა, თუმცა გაგრძელდა პროტესტი, უფრო მწვავე და მასშტაბური. 20 ივნის 19 საათზე პარლამენტის წინ სხვადასხვა ოპოზიციური ძალის წარმომადგენლებმა და ათასობით მოქალაქემ მოიყარა თავი. საკანონმდებლო ორგანოს წინ ისინი რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას აპროტესტებდნენ და მოითხოვდნენ პარლამენტის იმდროინდელი თავმჯდომარის ირაკლი კოპახიძის გადადგომას, რომლის ნებართვითაც შედგა ეს ღონისძიება და სტუმრები რუსეთის საკანონმდებლო ორგანოდან მოიწვიეს. აქცია რამდენიმე საათის განმავლობაში მშვიდობიანად მიმდინარეობდა. დაპირისპირება სამართალდამცველებსა და მოქალაქეებს შორის მაშინ დაიწყო, როდესაც პოლიტიკოსებისა და აქციის მონაწილეების ნაწილი პარლამენტის შენობაში შეღწევას ცდილობდა. იმ დროს მოქმედმა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მედიას უთხრა, რომ სამართალდამცავი ორგანოები ცრემლსა და ნაირსა და რეზინის ტყვიებს არ გამოიყენებდნენ. ამ განცხადებიდან მალევე სპეციალური დანიშნულების რაზმებმა აქციის დაშლა დაიწყეს. გამოიყენეს ცრემლსადენი აირი, რეზინის ტყვიები და წყლის ჭავლი. ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით, იმღამეს სამედიცინო დაწესებულებებში სხვადასხვა დაზიანებით 240 მოქალაქე მოხდა. დაშავდნენ მედიის წარმომადგენლები, აქციის მონაწილეები და თავად სამართალდამცველებიც. 2 ადამიანმა თვალი დაკარგა, 3 კი რეანიმაციაში მკურნალობდა, დააკავეს 300-ზე მეტი მოქალაქე. ოცდაერთი ივნისის საქმეზე 2021 წლის 19 აპრილს პოლიტიკურ მხარეებს შორის გაფორმებული შეთანხმების მიხედვით ყველა ბრალდებულს ამნისტია შეეხო. ახლა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ 22 პირის სარჩელის საფუძველზე უნდა იმსჯელოს, იყო თუ არა სახელმწიფოს რეაგირება სამართლიანი 20 ივნის დაწყებულ პროტესტზე. ნანუკა მეშველაშვილი, ევრონიუს ჯორჯია.